მოგესალმებით, მეგობრებო, მე გემლავარ და ეს კლაუს თილმაკ დიზაინის YouTube არხია. დღევანდელი ჩვენი ეპიზოდი იქნება კითხვებზე პასუხი, სადაც მაქსიმალურად დეტალურად შევეცდები გავცეთ თქვენს ყველა კითხვას პასუხი. სანამ დავიწყებდეთ ჩვენს ვიდეოს, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, მოიწონეთ ვიდეო და რაც თავარია ზარისღილაკ გააქტიურეთ, რაცა არ გამოტოვოთ ჩვენი ახალი ვიდეოები. მოდით დავიწყოთ, ესე იგი პირველი კითხვა არის საიდან დავიწყოს სწავლა და ზოგადად რა უნდა ვიცოდე. საინტერესო კითხვა არის, მოკლედ სასურველია რომ ვიცოდეთ რომელი უცხოური ენა, ამ შემთხვევაში ინგლისური რა თქმა უნდა და აქ ლანგუისა ჩანგელა გუნგე შუნე ვეძებთ ლოაც კუპე ლანგუგე ნებისმიერ პროფესიაში ეგრეა რომ ინგლისური ენა უნდა ვიცოდეთ. საბაზისო დონეზე მაინც არ გეუბნებთ აქ რომ გინდა თუ არა რაცა აუცილებელია იმის სწავლა თუ ჯერ ზოგადად სფერო რა სფეროა, რაზე არის და რას ვაკეთებ და ჩვენი როლი რა არის ზოგადად ამ სფეროში. კარგი იქნებოდა მე უკვე ტექნიკურ საკითხებზე თუ გადავიდოდეთ რა. მაგალითისთვის უნდა ვიცოდეთ რაღაც გრაფიკულ ფაილებთან მუშაობა, უნდა ვიცოდეთ იმ ხელსაწყოების გამოყენება რითიც ხდება დიზაინის სწავლა, იქნება ეს XD, იქნება ეს Figma, იქნება ეს Sketch. მოკლედ ის ყველა ხელსაწყო უნდა ვიცოდეთ კარგად, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ შემდგომ უკვე დიზაინის კეთებაში. ინგლისური ენა და Figma ვისწავლოთ მოდი ჯერ და მე უკვე განვავითაროთ საკუთარი თავი რა. მეორე კითხვა არის ესეთი, როდის ეს პერსონალური კითხვა, როდის დაინტერესდი დიზაინით და სად დაიწყე შენი პირველი სამსახური. დიზაინით ახლა რო ვთქვა რომ დავინტერესდი თუ არა. დავინტერესდი ფოტოშოპი. ფოტოშოპი დავინტერესდი 2011 წელს თუ 10 წელს, სადღაც უბრალოდ აღარ მახსოვს უკვე, სკოლის მოსწავლე ვიყავი, რაღაცა ჩვენც მაიმუნობდი და უცბად მე შემხვდა, მახსოვს DeviantArt იყო ესეთი საიტი, რომელიც ძალიან ტოპში იყო, ესე ვთქვათ, პოპულარული იყო და ბევრი ადამიანი გრაფიკულ დიზაინერი, ვებ დიზაინერი მანდან თავსებდა ხოლმე თავი ამუშევრებს. ხო მეც მომეწონა რაღაცები და დავიწყე ვებ დიზაინით, მაშინ აპლიკაციები არ იყო, არც ვაკანსია არ იყო, არც ფრილანსინგი არ ყავო და მოკლედ არაფერი არ იყო, რა უბრალოდ ხობი იყო, ვებსაიტების კეთება და დიზაინის კეთება. ეგ იყო ეგ და პირველი სამსახური პროფესიონალურად უკვე წამოიწია, სფერო განვითარდა, რესურსები იყო მეტი, მობილური აპლიკაციები იყო, ყველაფერი იყო კარგად. ზრდა ჩემი აზრით დაიწყო 2015 წელს რა. და ეგ იყო ჩემი პირველი სამსახური იყო 2016 წლის დასაწყისში, ჩემი პირველი კომპანია იყო Livingstone, ერთ-ერთი საუკეთესო კომპანია საქართველოში არა მარტო. არამედ, ვიტყოდი რომ worldwide რა, მსოფლიო მასშტაბით რა ვიღოთ ერთ-ერთი საუკეთესო მარკეტინგული digital agency რა. და მან დავიწყე პირველი სამსახური, თავიდან სტაჟირებაზე ვიყავი, ერთხელჯერ გაგდება უნდა ჩემი და მე საბოლოო ჯამში დავრჩი. და ხო გავამართლე რამდენიმე ადამიანის იმედები, ესე ვთქვათ რა. შემდეგი კითხვა არის ესეთი: როგორ ხდება დამკვეთების მოძიება და რომელი საიტები გეხმარება ყველაზე მეტად ამ ხრივ? საინტერესო კითხვა არის. დამკვეთების მოსაძებნად მე პირადად დრიბლი და არა სხვა საიტი, მოკლედ დრიბლი არის ერთ-ერთი ჩემი შემოსავლის წყარო, ეს შეიძლება ვთქვა. თუმცა სულ ორგან მაქვს მარტო პორტფოლიო, დრიბლი და Behance. Behance უფრო შეკრულ პროექტებს ვდებ, უკვე кейსები რაც არის, თუმცა 1-3 წელია ალბათ არაფერი დამედია, თუ 2 წელი და დრიბლია, რომელსაც უყვარს უფრო ესე ვთქვათ ყოველდღიური, მოკლედ უფრო უყვარს აქტივობა რა. თუ არ შეგიძლია ყოველდღიურად დამუშავები, კვირაში 4-ჯერ მაინც მინიმუმ კარგი იქნება თუ დადებ ხოლმე შოთებს. თუ სტაბილურად დებ ყოველდღე და ერთი თვის განმავლობაში ვთქვათ გადააბი და 30 დღიანი ჩელენჯი გააკეთე, უფრო კარგია, იმიტომ რომ უფრო მეტი ადამიანი პოულობს და უფრო მეტი ადამიანი მოდის შემდგომ შენთან. პროექტების წარდგენა როგორ ხდება, რა სახით და მაინტერესებს მთლიანი პროექტი რამხელა ზოგ ვიცი ინდივიდუალურია, მაგრამ უშუალოდ რამხელა პროექტებში რა თანხებს გამოიმუშავებს uiux დიზაინერი. კაი, პროექტების წარდგენა. მოდი აქედან დავიწყოთ. პროექტების წარდგენა ძალიან ესეთი ეგეთი ძალიან ინდივიდუალური ამი არის. პირველ რიგში, როდესაც პროექტს აკეთებ, ეგეც კლიენტს გააჩნია, მაგრამ მოდი საუკეთესო ყველაზე პროფესიონალური შემთხვევა ვიღოთ. პროექტის წარდგენა ხდება შემდეგნაირად. დიზაინინგის, ანუ პროცესის ბოლო ეტაპი არის პროტოტაიპინგი, პროტოტიპს რომ გააკეთებ უკვე, მე ხდება უკვე დიზაინის წარდგენაც რა.
ეს არ არის ისე რომ რაღაცა დიდი 100 კაცი მოიწვიო და დიზაინი წარადგინე. არა, აქ უშუალოდ ჩართულები არიან product owner-ები, product manager-ები, მაქსიმუმ 5 კაცი, 6 კაცი ხდება ხოლმე ეს და მე შედიან უკვე რაღაცა CEO-ებთან და ოქროთ ეგეთი რამე რა. არაფერი, რომ პროტოტიპი მიდის, შეუულებრად იტესტება და შემდეგ და შემდეგ. ზედმეტ ვიზუალური ნაწილი. თუმცა არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც პროექტის წარდგენა კი რომ გვაქვს თქვა დიზაინ სისტემის წარდგენა. და იქ ხდება უკვე ყველანაირად ყველა კომპონენტის ჩვენება, მისი პატარა მინი ტესტინგი, responsive-ზე, ის შემდეგ და შემდეგ. მთლიანი პროექტი რა ზომა არის, ხო? ნუ ჩემს შემთხვევაში მე როდესაც მუშაობ ხოლმე, ჩემს შემთხვევაში ყოველთვის მაქვს ხოლმე ორი სხვადასხვა ფაილი. ერთი ფაილია, სადაც უშუალოდ ინტერფეისი არის და მეორე ფაილი არის, სადაც დიზაინ სისტემა მაქვს და თავისი მინი ბრენდინგი რა. ზომით მე მაგალითად ეხლა ქონია პატარა ზომის პროექტები და ქონია დიდი ზომის პროექტი არის, სადღაც ერთი 300-400 განსხვავებული გვერდი. flow-ებად რო არის ჩაშლილი, ერთი 600-მდე მაინც არის თვითონ სკრინების რაოდენობა ზოგადად რა. სადაც არის თითოეული flow აწყობილი, step by step ყველაფერი, ნაბიჯ-ნაბიჯ. ერთი დეტალიც რო არ აკლია რა, ძალიან დიდ ზომაზე არის, კომპიუტერი დაუტვირთავს და უკვე ფიგმას ამოუგდია, რომ 90%-ით არის უკვე დატვირთული რა და რაღაცა ქენი. მოკლედ ეგეთი მესიჯიც მიმიღია. პროექტის ზომას თანხასთან არანაირი კავშირი არ აქვს. შენი ფიქსირებული საათობრივი ანაზღაურება გაქვს და იმის მიხედვით რამდენსაც მუშაობ, იმდენზე იღებ. ეგ არის იმ კითხვაზე პასუხი, რომ რა თანხას გამომუშავებ ზომის მიხედვითო რა. მაგალითად, ეხლა თუ მოდის ლენდინგი, შეიძლება ზოგჯერ ფიქსირებულიც უთხრა რა. ეხლა მე მაგალითად ჩემი მინიმალური რეინჯი ფიქსირებულზე ვიძახი ხოლმე ერთგვერდიანი საიტები რომ მოდის ლენდინგები $800 არის ეს ყველაზე ისეთი მინიმუმი რა. იმის ქვევით აღარ მაწყობს. $800-დან ზემოთ. სადაც იქნება ერთი გვერდი, ჩათვალე ერთი ლენდინგი ერთგვერდიანი საიტი $800 გამომდის ხოლმე. თუმცა მაგალითად ყოფილა შემთხვევა რომ ყოფილა 100 გვერდი და 200 გვერდი, ყოფილა ეს უფრო რაღაცა ფუნქციონალური SaaS-ი ან სხვა ტიპის პროექტი, admin პანელი და იქ უკვე საათში $40-იც ამიღია, 50-იც და მაქსიმუმი მქონია მთელ კარიერაში $80 იყო ხოლმე საათი. რაც არც თუ ისე ცოტა დაიწერა რა. მაგრამ ხო, საბოლოო ჯამში რომ შევაჯამოთ ეს კითხვა ინდივიდუალურია ესეც. რამდენი დრო ჭირდება პროექტის დასრულება საშუალოდ და პროცესში დამკვეთ ჩართულობა როგორ ხდება, ანუ რაღაც შეცვლან ჩამატება. ესე იგი, ინდივიდუალურია ესეც პროექტს გააჩნია და უშუალოდ ავიღოთ მაქსიმუმი. პლუს მინუს 2-3 დღე. და ედიტინგი როგორ ხდება ახლა? თუ მაგალითად კლიენტმა მითხრა რომ ეს ჯერ უბრალოდ დოკუმენტაციაზე შევთანხმდებით ხოლმე რომ ეს გვერდი, ამ გვერდზე ეს უნდა იყოს, ეს უნდა იყოს. მე wireframe-ებს ავაწყობთ ის დაადასტურებს. ჩვენ მე როდესაც მე გავაკეთებ უკვე ამ ყველაფერს, კლიენტი რომ უკვე იტყვის ოკეია და მეორე დღეს მეტყვის რომ იცი რა ეს შევცვალოთ, ან ახალი გვერდი გვინდა, მაგას უკვე ყველაფერში ვჩარჯავთ, ანუ მაგაში კიდევ ვამატებინებთ ესე ვთქვათ არხას. ანაზღაურებას კლიენტს ჩართულობა აუცილებელია, იმიტომ რომ შენთვის არ აკეთებ მაგას, აკეთებ დამკვეთისთვის. შესაბამისად, მაქსიმალურად უნდა იყოს დალაგებული კომუნიკაცია და ამისთვის ვიყენებთ ხოლმე ან Slack-ს, ან Discord-ს, ზოგჯერ Telegram-ს, ზოგჯერ WhatsApp-ს, მოკლედ სწრაფად რომ შევძლოთ ხოლმე ერთმანეთთან კომუნიკაცია. როგორ ხდება პროექტი? განაცილება თუ ერთ პროექტზე რამდენიმე დიზაინერი მუშაობს, ძირითადად რის გაკეთება ევალება თითოეულ დიზაინერს. გააჩნია, პროექტზე უშუალოდ ინტერფეისზე ხშირ შემთხვევაში ერთ დიზაინერი მუშაობს ხოლმე, თუ თქვათ არის დიდი პროექტი, ამ შემთხვევაში ხდება განაწილება uiux ცალკე დიზაინერი აკეთებს და ამის მოვალეობაში შედის research-ი, wireframe-ები და ეს შემდეგ. UI დიზაინერი აკეთებს ხოლმე ინტერფეისებს და შეიძლება იმ UI დიზაინერმაც გააკეთოს დიზაინ სისტემა. თუმცა დიზაინ სისტემასაც შეიძლება იყოს ყავდეს ცალკე დიზაინერი. ეგრე კიდე თუ კიდე ჩავყოფს და შიშველი მანდილოსანი ერთი კვირის წინათ. ჩავშლით ამ თემას ჩავყოფთ. ჩავშლით ამ თემას შეგვიძლია კიდე დავამატოთ პროტოტაიპზე კიდე ცალკე დიზაინერი, მაგრამ ახლა სისულელია. ორი დიზაინერი ყოფნის
დიდ პროექტებს რა, ესე ვიტყოდი. ერთად შეუძლია ყველაფერი გააკეთოს, თუმცა როდესაც 2, მაქსიმუმ 3 დიზაინერი კაია. იმიტომ რომ uiux-ი თალკი ორიენტირებული იქნება uiux-ზე, UI იქნება ორიენტირებული ინტერფეისი. ინდივიდუალური მუშაობა ფრილანსზე უფრო მომგებიანია თუ დასაქმება რომელიმე კომპანიაში. ასევე რა შენიშვნები გაქვს ქართულ კომპანიებთან ამ კუთხით და თვალი თუ თვლი თუ არა რომ დაბალი ხელფასებია. ფრილანსზე მუშაობა ცუდი არ არის და კარგ კომპანიაში მუშაობა ცუდი არ არის. თუ სტაბილურად გაქვს შეკვეთები, სრულად არც გჭირდება სადმე კომპანიაში მუშაობა, მით უმეტეს საქართველოში. თუ ისე ხარ ხოლმე რომ 2 თვეში ერთხელ, 3 თვეში ერთხელ წელიწადში ერთი ფრილანსია, რა თქმა უნდა სტაბილური შემოსავალი ჯობია და კომპანიაში მუშაობა ჯობია. თუმცა შეიძლება კომპანიაში მუშაობა და ვთქვათ თვეში ერთ პროექტს აიყო ხოლმე. ეს ყველაზე მომგებიანი ის. ქართულ კომპანიებთან ეხლა ყველა კომპანიას არ ვისვამ, თუმცა რა ახლობით წარმოდგენა შორიდან რაც მაქვს და შეხებას რაც მქონია, ბოლო პერიოდში ცუდი არ არის, თუმცა მეტი შეუძლიათ. მეტი შეუძლიათ გულისხმობ ხელფასებს. არიან კომპანიები, რომლებსაც ძალიან ბევრი ფული აქვთ, მაგრამ უჯერ მაგრად რა. არ დავასახელებ, მაგრამ ძირითადად ბანკებია და კაზინოებია რა. თუმცა ყველას კაი ხელფასები ისევე მაინც კაზინოებში და ბანკებშია. კაზინოებში მაინც მუშაობას მოერიდეთ, იმიტომ რომ რეგრესი ექნებათ ეგრევე, არაფერს საინტერესოს მანდ არ გააკეთებთ. ზოგადად პროექტები არ არის, ერთ და იგივე ისინი უნდა აკეთო ინტროები და პრომოები კაზინოს აქციების შესაბამისად. Fiverr-ზე, Upwork-ზე, freelance.com-ზე რაღაცა კიდე რაღაცა, ტოპტალი ამ სხვა საიტებზე გიმუშავია, უწევ თუ არა რეკომენდაციას და შენთვის რომელი უფრო მიმზიდველია როგორც დიზაინერი. გავს საიტებზე მუშაობა. მოკლედ, ამ კითხვას ვიტყოდი, რომ Fiverr-ი ნაგავია, Upwork-ი ნაგავია, freelance.com-ი ნაგავია, people per hour არ ვიცი. ტოპტალი არ არის, ტოპტალი კარგია, ან ტოპტალს შემიძლია გაუწიო რეკომენდაცია. და crowdspring-ი არ ვიცი, ამიტომ ის დანარჩენი ყველა ნაგავია და მე ამ შემთხვევაში არც ერთგან არ მაქვს გამოცდილება, მაქვს მხოლოდ Behance და Dribbble. ამიტომ Behance და Dribbble არის სავსებით საკმარისი. რა პროცესებს გადიხარ, სანამ უშუალო დიზაინის ხატვაზე გადახვალ. research-ი შესწავლა პროექტის გაცნობიერება, ზოგადად და გაგება რა არის, რას აკეთებს ამავდროულად, კომუნიკაცია კლიენტებთან, ესე ვთქვათ, დავალების გაკეთება და დახმარება ზოგადად კლიენტებს, რომ ისე ტექ დოკუმენტაცია შეიქმნას, რომ მე დიზაინერი რო ვარ, გავიგო ყველაფერი დეტალურად. და მე უკვე ვიწყებთ უკვე wireframing-ი, ანუ UX-საც ყოფა და მე უკვე UI დიზაინი. ხომ არ გაქვთ მენტორობის სერვისი, ანუ ხომ არ გავუწერდით რეკომენდაციას ვინმესო. უშუალოდ სამუშაო პროცესში ჩართვა და პრაქტიკა მაგ კუთხით ადამიანისთვის, ვინც ინსტრუმენტები უკვე კარგად იცის და ვიზუალებს კარგად აკეთებს. იმის გამო რომ დრო არ მაქვს, შესაბამისად ვერც ვერავის ინდივიდუალურ მენტორობას ვერ გავუწევ, თუმცა შეიძლება რომ აი ესე როგორც ახლა ვაკეთებ YouTube-ზე ვიფასოთ ვიდეოები იდება, პლუს Discord არხზე თუ იმეს რაიმე კითხვა იქნება, იმ კითხვაზე ყოველთვის შევეცდები რომ კარგი და ობიექტური პასუხი და ხო, გასაგები პასუხი გავცე ხოლმე. ვერავის ვერ გავუწევ რეკომენდაციას, იმიტომ რომ ეს ძალიან საპასუხისმგებლო საქმე არის და ამიტომ არ შემიძლია უბრალოდ და დიდად ეხა არც რომელიმე სასწავლო აკადემიები და შემდეგ გულზე რაღაცა კარგად ხდება ხოლმე. ანუ არ მომწონს არც ერთი სასწავლო აკადემია და თუ რატო არ მომწონს, შემდეგ ვიდეოში ამას აუცილებლად იხილავთ, მოისმენთ და ხო, მოკლედ შემდეგ ვიდეოს ვაანონსებ რა. აკადემიები სადაც არ ვიცი, მოკლედ ძალიან ცუდად ასწავლიან uiux დიზაინს ზოგადად რა. მოკლედ სულ ეს იყო ჩვენი კითხვები. გამოგვიზარდეთ ხოლმე კითხვები ჩვენს Discord არხზე ან კომენტარებში დაგვიწერეთ ხოლმე და არ ვიცი ახლა რა ხანგრძლივობით გადავიღებ ხოლმე, მაგრამ რომ მოგროვდება ესე ამ რაოდენობის კითხვები, აუცილებლად ჩავწერ ხოლმე ვიდეოებს. ვიდეო მოიწონეთ, იმედია მოგეწონებათ, მოდი ჯერ ესე ვიტყოდ. იმედია მოგეწონებათ ვიდეო, მოიწონეთ, არხს გამოიწერეთ და ხო, ასევე Discord არხზე გაწევრიანდით, სადაც ბევრი ჩელენჯები იქნება, სადაც შეგეძლებათ ნებისმიერ დროს აიმე კითხვები დაგვიწეროთ ხოლმე, იქნება ტექნიკური თუ არატექნიკური და ხო, მაქსიმალურად შევეცდები რომ თქვენთან ერთად ვიყო და დაგეხმაროთ ხოლმე რაღაცეებში.
სულ ეს იყო ჩვენი QA. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. Cheers. Cut. So, დემონტაჟი სომალი. ეგ ლევანასია, ეგ ლევანას რა თქმა მია დემონტაჟი. რა დემონტაჟი?